დღე მესამე და ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს უკვე პირდაპირ ეთერში მე გავალ კადრიდან თვალი ვადევნოთ სხვადასხვა პლატფორმების მეშვეობით როგორ საქმიანობენ ასტრონავტები ღია კოსმოსში ორიონის კაფსულაში ეს ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით პირდაპირ ეთერში შესაძლებელია რომ ვიხილოთ და ეს არის ძალიან საინტერესო ფაქტი. ვაგრძელებ მრავალსერიანი ეპიზოდების სერიას მთვარის საკაცობრიო მისიის არტემის 2-ის შესახებ. ეპიზოდის დასაწყისში, რა თქმა უნდა გაგაცნოთ ყველა ეს სიახლე, რომელიც კოსმოსში უკვე გაშვებული მისიის შესახებ არის ცნობილი. თანამედროვე საკომუნიკაციო ტექნოლოგიების დამსახურებით ასტრონავტებთან ხარისხიანი აუდიო და ვიზუალური კონტაქტი ფაქტობრივად უწყვეტად მიმდინარეობს. შესაბამისად კოსმოსურმა სააგენტო NASA-მ და მთელმა მსოფლიომ დეტალურად ვიცით ამ მისიის მიმდინარეობა და ისიც თუ როგორია ასტრონავტების მდგომარეობა. მოდი გავიგოთ სიახლეები. დამამწყლა რომ მეორე მონიტორში ჩანს ლაივ რეჟიმში ტრაექტორია თუ სად იმყოფება ახლა ორიონის ხომალდი, ეს არის რა თქმა უნდა კომპიუტერული სიმულაცია იმ სენსორებისა და გადამცემების წყალობით, რომელიც ამ ხომალდზეა დამონტაჟებული. სანამ ტექნიკურ და სხვა სიახლეებს გაგაცნობთ, პირველ რიგში სასწრაფოდ მინდა გაჩვენოთ ის ახალი მაღალი რეზოლუციის უნიკალური ფოტოები, რომელიც არტემისის ასტრონავტებმა კოსმოსიდან გადაუღეს ძირითადად დედამიწას. ესაა სრულიად ამაღელვებელი გამოსახულებები, რადგან ამ მანძილიდან ადამიანს მრავალი ათეული წელია ფოტოს საკუთარი ხელით აღარ გადაუღია. ამ ფოტოებზე ხედავთ დედამიწის სხვადასხვა ხედს, სხვადასხვა მანძილიდან და ესაა ულამაზესი სანახაობა ჩვენი სახლი პლანეტის, რომელსაც სამწუხაროდ დაუნდობლად ვანადგურებთ, რადგან ადამიანს არ აქვს იმის უნარი დააფასოს ის, რაც ახლა აქვს. როცა დაკარგავს, მაშინ ხვდება ხოლმე. ეს ისე შედარებითი გადახვება. რაც შეეხება სხვა სიახლეებს. ორიონ ხომალდი ამჟამად ღრმა კოსმოსშია და მთვარისკენ მიექანება. მან უკვე გაიარა გზის ნახევარზე მეტი დედამიწიდან მთვარემდე, დაახლოებით 220,000 კილომეტრზე მეტი. ორიონმა წარმატებით შეასრულა ტრანსლუნარული ინექციის TLI-ის მანევრი, რაც ნიშნავს, რომ მან დატოვა დედამიწის ორბიტა და პირდაპირ აიღო კურსი მთვარისკენ. 6 აპრილს ხომალდი მთვარის უკანა მხარეს ჩაივლის. ეს იქნება ისტორიული მომენტი, რადგან 50 წლის შემდეგ ადამიანები პირველად აღმოჩნდებიან მთვარესთან ასე ახლოს. ეკიპაჟი ახლა კვლავ აგრძელებს სისტემების შემოწმებას. ისინი მუდმივად აკონტროლებენ ორიონის სასიცოცხლო სისტემებს. სხვათა შორის მისიის პირველ დღეებში ხომალდის ტუალეტთან დაკავშირებული მცირე ტექნიკური შებერხებაც კი წარმატებით მოაგვარეს. ასტრონავტები ატარებენ წვრთნებს უწონადობის პირობებში გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოსაჩენად. კუნთების ტონუსის შესანარჩუნებლად ეკიპაჟი ყოველდღიურად იყენებს სპეციალურ სავარჯიშო მოწყობილობას. ისინი ამზადებენ მაღალი რეზოლუციის კამერებსა და ლინზებს, რათა 6 აპრილს მთვარის ზედაპირის უნიკალური კადრები დააფიქსირონ. მისიის მიმდინარეობის შესახებ სხვადასხვა სტრიმინგ პლატფორმიდან NASA-ს სპეციალისტების, მეცნიერებისა თუ სხვა სფეროს წარმომადგენლების მიერ ხორციელდება უწყვეტი ლაივ სტრიმები, რადგანაც ჩემი პროექტი ძალიან შეზღუდულია ტექნიკური და ადამიანური შესაძლებლობებით. იცით რომ ამ ყველაფერს სრულიად მარტო ვაკეთებ. ყოველდღე ვფიქრობ და ვარჩევ რა იქნება უკეთესი მოვახვედრო თითოეულ სერიაში. ამ ეპიზოდში გადავწყვიტე რომ დრო დავუთმო არა NASA-ს მორიგ რუტინულ და მოსაწყენ პრესკონფერენციას, არამედ თავად ასტრონავტებს ორიონის ხომალდიდან. გუშინ ყველასთვის სიურპრიზი იყო, ისინი ვიდეო ტრანსლაციით პირდაპირ ეთერში ჩაერთვნენ ტელეკომპანია ABC News-ს. მე ამოვკრიბე ყველაზე საინტერესო მომენტები და ახლა სწორედ მას წარმოგიდგენთ. Well, first and foremost, we all wanted to get პირველ რიგში გვინდა მივესალმოთ ჩვენს ოჯახებს, რადგან უკვე საკმაოდ შორს ვართ დედამიწიდან და ჯერ არ გვქონია მათთან მისალმების შესაძლებლობა. დაახლოებით 1 საათის წინ, როდესაც მზე დედამიწის უკან ჩადიოდა, ჰიუსტონის მისიის მართვის ცენტრმა ხომალდი გადაატრიალა. არ ვიცოდით რას ველოდით, მაგრამ ვიხილეთ მთელი პლანეტა, პოლუსიდან პოლუსამდე. ჩანდა აფრიკა, ევროპა და თუ კარგად დააგვირდებოდი, ჩრდილოეთის ნათებაც კი. ეს იყო ყველაზე შთამბეჭდავი მომენტი, რომელმაც 4-ვე ჩვენგანი ერთ წამში გაყინა, გააჩერა. ალბათ ის, რამაც ყველა გაგვაგვირვა, იყო მყარი საწვავის ამაჩქარებლების ჩართვის მომენტი და სტარტიდან აფრენა. მიუხედავად მოლოდინისა, მაინც დაუჯერებელი იყო. პირადად მე უზარმაზარი ღიმილი მქონდა სახეზე. ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიურპრიზი იყო, რამდენად მშვიდი აღმოჩნდა ფრენა ამაჩქარებლების მუშაობისას. ველოდით ძლიერ რყევებს, დიდ დინამიკას. შესაძლოა მოწყობილობებზე ხელის მოკიდებაც კი გავჭირვებოდა. მაგრამ რეალურად ყველაფერი ძალიან რბილად მიმდინარეობდა. მათი განსაკავების შემდეგ, როცა მხოლოდ მთავარი ძრავები დარჩა, სხვაობა იგრძნობოდა, თუმცა მთლიანობაში ფრენა ძალიან სტაბილური და სასიამოვნო იყო.
რას ეთყოდით ახლა მაყურებლებს, რომლებიც ამას უყურებენ? პირველ რიგში მადლობა. თქვენი მხარდაჭერა და ნდობა გვაძლევს საშუალებას, რომ ეს მისია განხორციელდეს. მაგრამ ჩვენ მხოლოდ დასაწყისში ვართ, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ გაშვებამ ცოტათი გაგვაუცა კიდეც, წინ კიდევ ბევრი გვაქვს. ამიტომ ყველას ვთხოვთ, თვალყური ადმნონ პროცესს, NASA ძალიან კარგად აშუქებს ყველაფერს. აქ საკმაოდ ცივა. გვინდოდა უფრო თბილი საძილე ტომრები გქონოდა, თუმცა ჰიუსტონი გვეხმარება ტემპერატურის რეგულირებაში და ბოლო საათებში უკეთესად გავათბეთ კაბინა. უკვე დაახლოებით 30 საათია კოსმოსში ვართ და მხოლოდ 2 მოკლე ძილი გვქონდა. ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს. ძილი ცოტა კომიკურიც არის. ერთ-ერთი ჩვენგანი ხამურასავით კიდია, მეორე კუთხეშია მოქცეული, მესამე საბერძნეზე გაწოლილი. ბეგი მონიტორების ქვეშ ვიძინებ. სინამდვილეში უფრო კომფორტულია, ვიდრე წარმოვიდგენთ. Having just experienced incredible views of planet Earth and დედამიწის ხედმა უკვე შეგვძრა. ახლა იმავე შეგრძნებით მთვარის დანახვა გვინდა. ეს წარმოუდგენლად ლამაზია. ასევე გაგვიხარდება სახლში დაბრუნებაც. views of the moon. როგორ გრძნობთ თავს, როგორც პირველი ადამიანები, ვინც ბოლო 54 წლის შემდეგ ტოვებენ დედამიწის ორბიტას? It's great you brought that up. ტექნიკურად ჯერ ისევ დედამიწის ორბიტის გარშემო ვართ, მაგრამ უკვე სრულიად მთვარისკენ მივემართებით. რამდენიმე დღეში მთვარის გრავიტაცია დაიწყებს ჩვენს მიზიდვას. ეს უდიდესი ტექნიკური მიღწევაა. მალე გავხდებით ადამიანები, რომლებიც ყველაზე შორს იმოგზაურეს კოსმოსში. ეს მნიშვნელოვანი ეტაპია, თუმცა მთავარი არის ის, რომ მომავალშიც გაგრძელდეს ეს პროგრესი და სხვა ეკიპაჟებმა კიდევ უფრო შორს წაიწიონ. To what we've done in the past. ეს იყო დღეისათვის არსებული ყველა ციახლე. ახლა კი დეტალურად მოგიყვებით ამ მისიის ტექნიკური მხარის შესახებ. რაკეტა SLS-ი, ხომალდი ორიონი, ახალი ძრავები და თანამედროვე ტექნოლოგიები მისია არტემის 2-ისთვის. თუმცა კონკრეტულად ორიონის ხომალდის შესახებ ხვალინდელ ეპიზოდში ვისაუბრებ, რადგან მასზე ძალიან ბევრია სასაუბრო. ეს პროგრამა კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური ნახტომია. ეს არის პირველი პილოტირებული მისია მთვარის პროგრამის ფარგლებში 1972 წლის შემდეგ, რომლის მიზანია დამტკიცოს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები მზად არის ადამიანის ღრმა კოსმოსში დასაბრუნებლად. მაშასე, გავიცნოთ რაკეტა SLS-ი, Space Launch System. რაკეტა მატარებელი SLS-ი. მისიის წარმატება დამოკიდებულია SLS Block 1-ზე, ზემძიმე კლასის რაკეტაზე, რომელიც სპეციალურად ღრმა კოსმოსური მისიებისათვის შეიქმნა. ძირითადი კომპონენტები: Space Launch System SLS-ი არის NASA-ს მიერ შექმნილი ზემძიმე კლასის რაკეტა მატარებელი, რომელიც წარმოადგენს არტემისის პროგრამის ხერხემალს. მისი დანიშნულებაა ადამიანებისა და დიდი მოცულობის ტვირთის გაყვანა, დედამიწის დაბალი ორბიტის მიღმა, მთვარეზე და მომავალში მარსზე. ახლა კი უფრო მეტი მისი ტექნიკური აგებულებისა და მუშაობის პრინციპის შესახებ. პირველი, კონფიგურაცია SLS Block 1. არტემის 2-ის მისიაზე გამოიყენება Block 1 კონფიგურაცია. ეს არის რაკეტის საწყისი ვერსია, რომელსაც შეუძლია მთვარისკენ 27 ტონაზე მეტი ტვირთის გაგზავნა. ცენტრალური საფეხური Core Stage. ეს არის რაკეტის ყველაზე დიდი ნაწილი, სიმაღლე 65 მეტრი, რომელიც ნარინჯისფერია თერმოიზოლაციის გამო. საწვავი იტევს 2.7 მილიონ ლიტრზე მეტ გაცივებულ თხევად წყალბადსა და თხევად ჟანგბადს. ძრავები ძირში დამონტაჟებულია 4 RS-25 ტიპის ძრავი. ეს არის ლეგენდარული ძრავები, რომლებიც ადრე კოსმოსურ შატლებს ემსახურებოდა. თუმცა SLS-ისათვის ისინი მნიშვნელოვნად მოდერნიზდა უფრო მეტი სიმძლავრისთვის. მყარსაწვავიანი ამაჩხარებლები Solid Rocket Boosters SRB. ცენტრალური საფეხურის გვერდებზე განთავსებულია 2 თეთრი ბუსტერი. სიმძლავრე თითოეული ბუსტერი წარმოქმნის დაახლოებით 1600 ტონა ბიძგს. ფუნქცია: ისინი უზრუნველყოფენ აფრენისა საჭირო სიმძლავრის 75%-ს პირველი 2 წუთის განმავლობაში, რის შემდეგაც ცარიელი ბუსტერები შორდება რაკეტას და ვარდება ოკეანეში. ზედა საფეხური ICPS-ი. მას შემდეგ, რაც ცენტრალური საფეხური საწვავს ამოწურავს და გამოცალკევდება, მუშაობას იწყებს Interim Cryogenic Propulsion Stage ICPS-ი. დანიშნულება: მისი მთავარი როლია ხომალდ ორიონის ორბიტის აწევა და შემდეგ ეგრეთ წოდებულ Trans-Lunar Injection მანევრის შესრულება. ანუ ხომალდისათვის იმ სიჩქარის მინიჭება, რომელიც მას მთვარისკენ გადხორცნის.
იყენებს ერთ RL-10 ძრავს, რომელიც ცნობილია თავისი მაღალი ეფექტურობით ვაკუუმში. როგორ მუშაობს SLS-ი აფრენისას? რაკეტის გაშვება არის რთული ფიზიკური პროცესი, რომელიც რამდენიმე ეტაპისგან შედგება. სტარტი. ჯერ ირთვება 4 RS-25 ძრავი, ხოლო 6.6 წამის შემდეგ იფეთქებს მყარ-საწვავიანი ბუსტერები. რაკეტა წყდება სასტარტო მოედანს. Max Q. აფრენიდან დაახლოებით 70-90 წამში რაკეტა აღწევს მაქსიმალურ დინამიკურ წნევას. მომენტს, როდესაც ატმოსფერული წინააღმდეგობა ყველაზე ძლიერია. ბუსტერების მოცილება. 2 წუთის შემდეგ ბუსტერები საწვავს წვავენ და შორდებიან რაკეტას. Core stage-ის გამორთვა დაახლოებით 8 წუთში ცენტრალური საფეხური ასრულებს მუშაობას და შორდება ზედა საფეხურს. ორბიტაზე გასვლა. ICPS ძრავი ირთვება მცირე ხნით, რათა ხომალდი სტაბილურ ორბიტაზე დააყენოს. ეს რაც შეეხებოდა ახალი ტიპის გამყვან რაკეტას. ეპიზოდის ბოლოს კი გიამბობთ მისიის ტრაექტორიისა და ფრენის პროცესის შესახებ, ასევე საკომუნიკაციო და ნავიგაციის ინოვაციური სისტემების შესახებ, რა გამოიყენეს 21 საუკუნის ტექნიკური მიღწევებიდან მისიის შემქმნელებმა. მისიის ტრაექტორია და ფრენის პროცესი. Artemis 2 გამოიყენებს ეგრეთ წოდებული თავისუფალი დაბრუნების ტრაექტორიას, Hybrid Free Return Trajectory. დედამიწის ორბიტა აფრენიდან მალევე ხომალდი დედამიწის ირგვლივ ელიფსურ ორბიტაზე მოძრაობს, რათა ეკიპაჟმა შეამოწმოს ყველა სისტემა, სანამ შორს სწავლენ. TLI Trans-Lunar Injection ICPS ძრავის ჩართვით. ხომალდი აღწევს 39,000 კმ/სთ სიჩქარეს და მიემართება მთვარისკენ. მთვარის შემოვლა. ორიონი მთვარის უკანა მხრიდან შემოუვლის დაახლოებით 10,300 კმ მანძილზე. აქ ხომალდი გამოიყენებს მთვარის გრავიტაციას, რათა დამატებითი საწვავის გარეშე მოტრიალდეს პირდაპირ დედამიწისკენ. საკომუნიკაციო და ნავიგაციის ინოვაციები. ამ მისიაზე პირველად გამოიყენება Optical Communications-ი, ლაზერული კავშირი. ტრადიციული რადიოტალღების ნაცვლად მონაცემები გადაიცემა ლაზერით, რაც საშუალებას იძლევა დედამიწაზე ულტრამაღალი გარჩევადობის 4K ვიდეო რეალურ დროში გამოიგზავნოს. ნავიგაციისთვის ხომალდი იყენებს როგორც ვარსკვლავურ სენსორებს, ისე ავტონომიურ სისტემას, რომელსაც შეუძლია კურსის გასწორება დედამიწასთან კავშირის გაწყვეტის შემთხვევაშიც კი. ამდენად მისია Artemis 2 არის გლობალური თანამშრომლობის შედეგი, სადაც ჩართულია 5 ძირითადი კოსმოსური სააგენტო და ასეულობით კერძო კომპანია. ეს არ არის მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების პროექტი. ეს არის საერთაშორისო კოალიცია, რომელიც მიზნად ისახავს მთვარის ათვისებას. პროგრამას სათავეში, რა თქმა უნდა, NASA უდგას, ამერიკის შეერთებული შტატები. თუმცა Artemis 2-ის წარმატება შეუძლებელია მისის საერთაშორისო პარტნიორების გარეშე. ესენია ESA, ევროპის კოსმოსური სააგენტო. მათ შექმნეს ევროპული სერვისული მოდელი ESM, რომელიც ორიონის ენერგო და სასიცოცხლო სისტემების ნაწილია. CSA, კანადის კოსმოსური სააგენტო. კანადა მისიისთვის გამოყო ასტრონავტი ჯერემი ჰანსენი და პასუხისმგებელია რობოტიზებულ სისტემებზე, რომელიც მომავალ მისიებში იქნება კრიტიკული მნიშვნელობის. JAXA, იაპონიის კოსმოსური სააგენტო. მონაწილეობს ტექნოლოგიურ მხარდაჭერაში და მთვარის საცხოვრებელი მოდულების შემუშავებაში. ASAL, იტალიის კოსმოსური სააგენტო. ეს ასპარგლებში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კონტრიბუტორია ტექნიკური კომპონენტების შექმნაში. NASA-ს მონაცემებით, Artemis-ის პროგრამაში შეერთებული შტატების 50-ვე შტატიდან და მრავალი სხვა ქვეყნიდან 3800 მეტი კომპანიაა ჩართული. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშეებია Lockheed Martin, ორიონის კაფსულის მთავარი კონტრაქტორი, Boeing, რაკეტა SLS-ის ცენტრალური საფეხურის, Core Stage-ის და ფრენის მართვის სისტემების მწარმოებელი, Airbus Defence and Space, ევროპული სერვისული მოდულის მთავარი კონსტრუქტორი, Northrop Grumman აწარმოებს SLS-ის მყარ-საწვავიან ამაჩხარებლებს, იგივე ბუსტერებს. Aerojet Rocketdyne პასუხისმგებელია ძრავებზე და მრავალი სხვა. მოკლედ ამ მასშტაბის პროექტის მიმდინარეობას ვადენებთ ახლად ხალხურს ჩვენ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე არხი და მოიწონე ვიდეო. დროებით.